ქობულეთის მესამე საჯარო სკოლაში კარანტინია. Სასწავლო დაწესებულების რამდენიმე პედაგოგს კორონავირუსი დაუდასტურდა. Სკოლა მთლიანად სწავლების დისტანციურ რეჟიმზე გადავიდა. Რესურსცენტრში ირწმუნებიან, რომ საგანმანათლებლო დაწესებულებაში გათვალისწინებული იყო ჯანდაცვის სამინისტროს ყველა რეკომენდაცია. Აღნიშნულ სკოლაში ორი სხვადასხვა კლასის ერთ მოსწავლეს და ერთ მასწავლებელს COVID-19 18 თებერვალს დაუდგინდა. Კლასები დისტანციურ სწავლებაზე მას შემდეგ იყვნენ გადასულნი. Morigi, PCR test is COVID infection,